რეგიონისთვის ძალიან მტკივნეული არის, რომ ერთ წელიწადს ისხავს, მეორე წელიწადს არ ისხავს. მაგრამ ეს მცენარე ვერ ასწრებს, აი წლის განმავლობაში, ვეგეტაციის განმავლობაში ვერ ასწრებს იმას, რომ მოქცეს მოსავალიც და მომავალი სანაყოფე კვირტებიც ჩაისახოს. ამისათვის ერთ-ერთი ყველაზე კარგი საშუალება არის ის, რომ უნდა გავაკეთოთ ბაღში განორმება. განორმება რას ქვია ახლა? როცა ეს საერთოდ ამ ჯიშის ვაშლი და ამ საძირის ბაღი, მსხმარეობა არის ძალიან დიდი და როგორც ესე მტევნებივით 100 ხოლმე ტოტებზე. ანუ ერთ-ერთი კარგი საშუალება, რომელსაც მე შემოგთავაზებთ, არის ის, რომ ეს უნდა განორმდეს. ესე იგი, იმ ტოტზე, რომელ ტოტზეც დიდი რაოდენობით არის ნაყოფი, უნდა მოიკრიფოს აი კაკლის ოდენა, როცა გახდება. როცა სადაც ის ამას მოწყვეთ რა და ნუ გამოხშირავთ, იქ უკვე მომავალი წლის კვირტი აუცილებლად იქნება და იმ ადგილზე, სადაც შენ გამოკრიფე, ის აუცილებლად მოისხავს იმ ადგილებში. მერე მცენარეს თვისება აქვს ასეთი, რომ რაკი ერთჯერ მოისხა, უკვე იქ ჩამოყალიბდა იქ მომავალი წლისათვის მოსავალი და მე თანდათანობით მთელი წლის განმავლობაში, ყოველი წლის განმავლობაში ზოგჯერ ბევრს, ზოგჯერ ნაკლებს მსხმოიარობა ექნება მაინც.